რუსთავში ჯავახიშვილის პირველ და რჩეულიშვილის ორ ნომერში მდებარე ავარიული საცხოვრებელი სახლების სარეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება, როგორც რუსთავის მუნიციპალიტეტის მერიაში აცხადებენ. საცხოვრებელ სახლებს გამაგრება გაძლიერების სამუშაოები უტარდება, მიმდინარეობს გარე ფასადის შეღების სამუშაოებიც. რჩეულიშვილის პირველში შენობის გამაგრება გაძლიერება გაძლიერების სამუშაოებს აქტიურ ფაზაშია ისეც პროექტის ღირებულება აქ შეადგენს 800000 ლარამდე სამუშაოები გაგრძელდება 4 თვის განმავლობაში რა პერიოდშიც როგორც გამაგრება გაძლიერებით სამუშაოები ჩატარდება შენობის ასევე ფასადის სამუშაოები ჩატარდება და 5 თვის თავზე მოსახლეობა მიიღებს უკვე სრულიად რეაბილიტირებულ და გაძლიერებულ უსაფრთხო საცხოვრებელ გარემოს.